მოდი ვნახოთ სიუჟეტი, თუ ვინ მიემგზავრება მის მსოფლიო პრინცესას კონკურსზე საქართველოდან. არც თუ ისე შორეულ წარსულში პრინცესობაზე ოცნებობდა. ახლა 16 წლისაა, სურვილებიც ასაკის შესაბამისი აქვს. თუმცა მის მსოფლიო პრინცესა 2014 შესაძლოა სწორედ გაბრიელა ხვედელიძე გახდეს. გაბრიელა მალე პრაღაში სილამაზის კონკურსზე საქართველოს სახელით წარდგება. გაბრიელა გახდა მის იუნიორი 2013 და შესაბამისად მის იუნიორი ყოველწლიურად მიემგზავრება ხოლმე ამ კონკურსზე. ჩვენ მე7-ით ვიღებთ ამ კონკურსში მონაწილეობას. აღებული გვაქვს ნომინაცია წელს გაბისუშვებთ ამ კონკურსზე და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი კონკურსანტი იქნება წარმატებული. კონკურსში 50-მდე ქვეყნის 16-დან 24 წლამდე გოგონა მონაწილეობს. 3000-მდე მაყურებლისა და ჟიურის მოხიბლას გაბრიელა თეთრი და წითელი კაბებით შეეცდება. ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ და გადავწყვიტეთ ეროვნულ მოტივებზე ჩაგვეცვა კაბა. და როგორც ხედავთ ძალიან მოუხდა. ერთი კაბა იქნება ეროვნულ მოტივებზე, მეორე იქნება საღამოს კაბა. არის ჩემთვის უცხო, მე ყოველთვის გამოვდივარ შეჯიბრებზე. მე შევეცდები გავაკეთო მაქსიმუმი და კარგად წარმოვადგინა საქართველო. 6 წლიდან გაბრიელა მხატვრული ტანვარჯიშითაა დაკავებული და ბევრ წარმატებას მიაღწია. სწორედ ამ სპორტით ეცდება კონკურსზე სილამაზესთან ერთად ჟიური თავისი ნიჭითაც მოხიბლოს. გაბი აუცილებლად მიიღებს მის ტალანტში მონაწილეობას, ამისთვის მომზადებული აქვს მას ნომერი და ველოდებით შედეგებს მოუწმინდლად. იქნება თუ არა წარმატებული გაბრიელას ნომერი მის ტალანტის შოუზე და გახდება თუ არა მის მსოფლიო პრინცესა, 9 ოქტომბერს ფინალურ დღეს გახდება ცნობილი. ესე იგი, გაბრიელამ ჯერ პრინცესას როლი უნდა მოირგოს, უსურვოთ მას წარმატება და შემდეგ პრინცი უნდა იპოვოს, ბუნებრივია, რადგან მის მსოფლიო პრინცესაზეა საუბარი, რომელიმე პრინცი აუცილებლად შეამჩნევს. იმედი სტილას კი ყავს თავისი პრინცესა.